მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ წითელაზე. როგორც უკვე იცით, ჯერ კიდევ იანვრის თვეში დაავადებათა კონტროლის ცენტრმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ქვეყანაში წითელაზე ეპიდაფეთქება და ამასთან დაკავშირებით დაიწყო სხვადასხვა პროცედურები ქვეყანაში, მათ შორის საბავშვო ბაღებს, სკოლებსა და უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს დაევალათ წითელაზე აცრების ჩატარების შესახებ ცნობების წარდგენა. სწორედ ამაზე და კიდევ იმაზე, თუ რა მდგომარეობა გვაქვს დღეს სამცხე-ჯავახეთში წითელას გავრცელების კუთხით, პირდაპირ ეთერში, გადაცემის პირდაპირ ეთერში ჩვენს კითხვებს უპასუხებს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ეპიდემიოლოგი იმუნიზაციის დარგში, ქალბატონი ლია ზეთკინიძე, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ლია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში ჩვენი გადაცემის დასაწყისში რომ ვუთხრათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, როგორი მდგომარეობაა დღეს სამცხე-ჯავახეთში წითელას გავრცელების მხრივ. როგორც აღნიშნეთ, საქართველოში ეპიდსიტუაცია წითელას მხრივ საკმაოდ დაძაბულია, თუმცა ჩვენი რაიონი ამ მხრივ გამონაკლისი აღმოჩნდა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან სასიხარულო ფაქტია. ჩვენს რაიონში ჯერ არც ერთი შემთხვევა წითელასი არ დაფიქსირებულა, თუმცა რეგიონში იყო, ბორჯომის რაიონში თითოეულა შემთხვევები. ახალციხეში ჯერ ეს შემთხვევა არ ქონია. კი ბატონო, ეს სხვა რეგიონებთან შედარებით ჩვენ როგორ მდგომარეობაა? ეს ძალიან კაი მაჩვენებელია. როგორც ვთქვით, ახალციხეში ჯერ წითელას შემთხვევა არ ქონია. კი ბატონო, ძალიან კარგი. რა ღონისძიებები ტარდება ახლა იმისათვის, რომ ჩვენ მოვახდინოთ პრევენცია ამ დაავადების და შესაბამისად არც დაფიქსირდეს არც შემდგომში ეს დაავადება? პრევენცია, როგორც წითელას, ისე ნებისმიერ ინფექციური დაავადებისა, არის იმუნიზაცია. ეს არის ყველაზე საუკეთესო საშუალება, რომ თავიდან იქნეს აცილებული ამა თუ იმ დაავადების გავრცელება. ეს ვაქცინით მართვად დაავადება ბებზე საუბარი, ანუ იმ დაავადებებზე, რომლის პრევენცია შეიძლება ვაქცინაციის გზით განხორციელდეს, და მათ შორის არის ეს წითელა. ამიტომ არის ასეთი მეტად მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე და ყოველთვისაც ვაქცინაციის, ანუ იმუნიზაციის ჩატარება. კი ბატონო. აცრების ჩატარება. და რა თქმა უნდა, ჩვენთანაც მიმდინარეობს ეს აცრები და თქვენ, ასე ვთქვათ, საგანგებო რეჟიმშიც კი გიწევთ ჯანდაცვის ცენტრს, ამაზე მუშაობა. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რომ განმარტოთ, სად არის ჩვენ ახალციხეში და შესაბამისად სამცხე-ჯავახეთში შესაძლებელი აცრების ჩატარება? კი ბატონო. ეპიდსიტუაცია დან გამომდინარე აცრას ექვემდებარება, დავიწყოთ იქიდან, რომ აცრას ექვემდებარება საქართველოში მცხოვრები ყველა მოქალაქე. არ აქვს მას მნიშვნელობა, არის ჩვენი მოქალაქე და დარეგისტრირებული არის აქ თუ არა, კერძო კომპანიებში არის დარეგისტრირებული თუ არა, თუ საქართველოში მოღვაწეობს პიროვნება, აცრას ექვემდებარება ყველა ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე და მას შეუძლია, უფლება აქვს აცრები განახორციელოს აცრის სერვისის მიმწოდება ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში, ანუ იმ სამედიცინო დაწესებულებაში, ვინც ჩართულია იმუნიზაციის პროგრამაში. კი ბატონო. საინტერესოა, ამ დროისათვის უკვე თუ გამოთქვეს ჩვენს რეგიონში, ახალციხეში სურვილი მოქალაქეებმა აცრების ჩატარების ხომ არ იყო წინააღმდეგობა? სხვათაშორის ძალიან დიდი მომართვიანობა ამ კუთხით, საკმაოდ ბევრი მოქალაქე ბენეფიციალე ჩაერთო ამ პროგრამაში და აქტიურად ახორციელებს იმუნიზაციას. კი ბატონო. და საინტერესოა, მინისტრმა გამოსცა შესაბამისი ბრძანებულება განცხადების შემდეგ, რომ დავალდებულები გახდნენ გარკვეული დაუშვათ ორგანიზაციები, რომ წარედგინათ ცნობები და ასე შემდეგ. ვინ არიან ვალდებულები და რა ასაკის ადამიანები ჩაიტარონ ვაქცინაცია ამ მინისტრის განკარგულებით? კი ბატონო, ეს ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ მოხდეს გამოვლენა აუცრელი ადამიანებისა. ამიტომ მიმართავენ
ყველა ადამიანი, ვინც არის მიმაგრებული ამა თუ იმ სამედიცინო დაწესებულებაში, მიმართავს მას და დაწესებულება ვალდებულია წერილობით გასცეს ცნობა ამა თუ იმ პიროვნების აცრის სტატუსის შესახებ. ეს არის ფორმა 63, რომელზედაც აღბეჭდილია მისი ყველა აცრა, რომელიც ჩატარებული აქვს ამ ბენეფიციალს დაბადებიდან დღემდე. კი ბატონო, და განსაკუთრებით ეს დაევალათ საგანმანათლებლო დაწესებულებებს, ხო? კი ბატონო, საბავშვო ბაღებს, სკოლებს და უმაღლეს. ეს მიმდინარეობს, ეს პროცესი თუ უკვე დასრულებულია? არა, ეს პროცესი კვლავ მიმდინარეობს. კი ბატონო, და საინტერესოა, ძაღლი ჩვენ საუბრობდით, თქვენ თქვით, რომ სამცხე-ჯავახეთში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია, სულ რამდენიმე შემთხვევა გამოვლინდა ბორჯომშიო. როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა, რომ აი საქართველოში ასეთი სიტუაციის დროს, როდესაც სამინისტრო ამბობს, რომ ეპიდაფეთქება სამცხე-ჯავახეთში არ აქვს ფაქტიურად წითელას გამოვლენის შემთხვევები, რამ განაპირობა ეს ყველაფერი? განაპირობა იმან, რომ რაც არის მიზეზი ეპიდაფეთქებისა, იმ მიზეზის საპირისპიროდ ჩვენ ჩატარებული ქონდა მუშაობა, ანუ იმუნიზაციის პროგრამა მუშაობდა საკმაოდ ეტყობა კარგად, რომ ჩატარდა აცრები თავის დროზე, დროულად და არ მოხდა ინფექციის გავრცელება. ესე თქვა, სამცხე-ჯავახეთი მზად შეხვდა ეპიდაფეთქებას. თუ უნდა ველოდოთ კიდევ თებერვალში ან მარტში, სეზონი არის ვირუსების გავრცელებისა, ზოგადად თებერვალი მარტი კი არის ვირუსების გავრცელების სეზონი, მაგრამ რამდენადაც მოსახლეობა ასე თუ ისე ჩაერთო ამ პროგრამაში და იცრება საკმაოდ დიდი ნაწილი მოსახლეობისა, თუ ესე გაგრძელდება და არ შეჩერდება იმუნიზაციის პროცესი და მოიცავს იმუნიზაციას მოსახლეობის ფართო სფერო, ასეთ შემთხვევაში ნამდვილად არ გავრცელდება უფრო მეტად თებერვალში და პირიქით კლებისკენ წამოვა. ეს მოსახლეობაზე არის დამოკიდებული. თუ გააგრძელებენ ვაქცინა ნაციას ერთი თვის განმავლობაში, ყველა ადამიანში ჩამოყალიბდება მყარი იმუნიტეტი და დაცული იქნებიან აბსოლუტურად ინფექციისაგან. რაღაც არსებობს იმის ალბათობაც, რომ ეს ტემპი გაგრძელდეს სეზონის ბოლომდე. აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, ამისი შეჩერება არ შეიძლება, რადგანაც არის ეპიდსიტუაცია გამოცხადებული. ეს უნდა გაგრძელდეს და უნდა მოხდეს წითელა სრული ერადიკაცია. კი ბატონო, და იმ ყველაზე მეტად ასე ვთქვათ, სეზონის დასრულებას, რომ საერთოდ არც ქვეყანაში აღარ იქნება არანაირი ტალღა, რა პერიოდში ველოდ, რა პერიოდი არის ეს უკვე? ეს ის პერიოდია, რაც ჭირდება ება ვაქცინაციიდან იმუნიტეტის ჩამოყალიბებამდე დროს. ეს ვაქცინაცია პასიურ იმუნიტეტს იწვევს, რომ შევა ვაქცინა ორგანიზმში, მოხდება იქ ანტისხეულების გამომუშავება, რომელიც მერე ებრძვის მოხვედრილ ვირუსს, ხო, ორგანიზმში. და ამ პერიოდში უკვე ორგანიზმი იქნება დაცული და აღარანაირი საფრთხე მას აღარ ემუქრება ინფექციისა. კი ბატონო, ჩვენ წითელასთან დაკავშირებით ჩვენს გადაცემაში არაერთხელ გვისაუბრეთ, თუმცა კიდევ ერთხელ, ვინაიდანაც ჩვენ ამ თემაზე საუბრობთ და მის ასე ვთქვათ რისკებზე, კიდევ ერთხელ რომ ვუთხრათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა დაავადება წითელა და რამდენად საშიშია ის ჩვენი ჯანმრთელობისათვის? წითელა ვირუსული ინფექციური დაავადება, რომელიც გადაეცემა ერთწვეთოვანი გზით და ძალიან კონტაგიოზურია, ეს იმას ნიშნავს, რომ გადამდების უნარი ძალიან მაღალია. განსაკუთრებით ისეთ კონტინგენტებში, რომლებიც თავშეყრის ადგილებში არიან, ბაღები, სკოლები, ინსტიტუტები, სამსახურები, მათ ხდება ძალიან სწრაფად გავრცელება ამ ინფექციისა. და რა სიმპტომები ახასიათებს ერთად, როგორ უნდა მიუ იწყება როგორც ზედასასუნთქი გზების ინფექციის კლინიკით, ცხვირიდან გამონადენი, ცრემლდენა, კონიუნქტივიტი. შემდგომ მეორე მესამე დღიდან იწყება უკვე გამონაყარი. ეტაპობრივად ვრცელდება სახიდან ქვედა ტანის მიმართულებით, გარკვეული პერიოდის შემდეგ იწყებს უკვე განვითარებას, ალაგებას და განსაკუთრებით ისეთ
ბენეფიციალებში ლებში პაციენტებში, რომლებსაც აქვთ ქრონიკული დაავადება, სუსტი იმუნიტეტი. ესენი არის რისკჯგუფებს წარმოადგენენ და წითელაც შედარებით გართულებულად მიმდინარეობს. კი ბატონო, აი არის შემთხვევები, ხა ბატონოლია, ხშირ შემთხვევაში, როცა იციან პაციენტებმა, რომ გადაიტანეს წითელა, მაგრამ აღმოჩნდება, რომ კიდევ მეორე ჩახდება. ეს შესაძლებელია განმეორდეს წითელა? ციტრა, ბევრი ვირუსული ინფექცია წითელას მაგვარი გამონაყარით რომ მიმდინარეობს. და მაგისი დიაგნოსტირება ზოგჯერ რთულია. Ну, ზოგჯერ გონიათ ადამიანები ნიშნია აქვს, რომ სპეციფიური არის, კი, გამოცდილი ინფექციონისტი აუცილებლად მიხვდება წითელა, თუ წითელას მაგვარია თუ სხვა ინფექციური დაავადება. როდესაც აცხადებს ბაღის თუ სკოლის აღსასდელი რომ მას გადატანილი აქვს, ეს საკმარისი არ არის. მან უნდა წარმოადგინოს დოკუმენტი ოფიციალური, სადაც წერია რომ მას აქვს გადატანილი ესა თუ ის ინფექცია, თუნდაც ამ შემთხვევაში წითელა. ეს ანუ ჩვენ შეგვიძლია ამ ადამიანებს, ვისაც კითხვა აქვს, რომ ერთხელ უკვე გადავიტანე ეს დაავადება და მე არა, მარტო სიტყვიერი თქმით ეს არ იქნება მიღებული. ეს უნდა დამტკიცდეს, ხო. ყოველ შემთხვევაში თუ ეს ძალიან ღრმა ბავშვობაში მოხდა, განმეორებითი ვაქცინაცია არანაირად ხელს არ შეუშლის მას. რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს ამ დაავადებას? რა თქმა უნდა, სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში ჩვენ თუ დროულად არ მივმართეთ სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში თუ მიდის სუბუკად და სუბკლინიკურ ფორმად, უმტკივნეულოდ გაივლის და სწრაფად ალაგდება, მაგრამ გამრთულებები ნერვული სისტემის მხრივ აქვს, ენცეფალიტებს იწვევს წითელას მიერ და ძალიან რთულად მიმდინარეობს, განსაკუთრებით ორსულ ქალებშია ძალიან სარისკო, ამიტომ დაორსულებამდე ურჩევ ყველა გოგონას ჩაიტარონ იმუნიზაცია, თუ არ აღსოვთ მათ, გაიკეთეს თუ არა, ესეც მოწოდებულია 19 წლიდან ყველამ უნდა გაიკეთოს წითელა საწინააღმდეგო აცრა. და განსაკუთრებით ვინც ბავშვის გაჩენას აპირებს, იმათ აუცილებლად უნდა გაიკეთონ, იმიტომ რომ ორსულობის პერიოდში თუ შეხვდა ეს წითურა, წითელა, წითურა ყბაყურა სამკომპონენტიანია და მათში შემავალი ერთ-ერთი კომპონენტია წითურაც, რომელიც ნაყოფზე ძალიან ცუდ გავლენას ახდენს. თუ არ მოხდა ორსულობის შეწყვეტა, ასეთ შემთხვევაში სიმახინჯეები ძალიან მაღალ პროცენტში ვითარდება. კი ბატონო, რამდენიმე სიტყვით რო გითხრათ მკურნალობის გზებს, როგორ უნდა ვიმკურნალოთ, რა უნდა გავითვალისწინოთ აი ამ პერიოდში, როგორ მკურნალობენ ექიმები? თუ სუბუქი მიმდინარეობისა, სერიოზული მკურნალობა მას არ ჭირდება. ჭირდება დამზოგველი რეჟიმი, სრულფასოვანი კვება და სიმპტომური, თუ სიცხე აქვს, სიცხის დამწევი, თუ აქვს ტკივილი, ტკივილგამაყუჩებელი თავისა, ვიტამინოთერაპია და ამითი შემოვიფარგლებ. სახლის პირობებშიც? სახლის პირობებშიც მსუბუქი წითელას შემთხვევაში შეიძლება მკურნალობა. კი ბატონო, და ჩვენი გადაცემის დასასრულს, ქალბატონულია, ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრეთ პრევენციაზე და ერთ-ერთი და მთავარი არის წითელას პრევენციისათვის სწორედ იმუნიზაცია, რასაც დღეს ამ მთავარი აქცენტია გაკეთებული და რასაც ჩვენ ვისაუბრეთ გადაცემაში, თუმცა გარდა აცრებისა, კიდევ რას ურჩევთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის, რომ თავი დავიცვათ წითელასაგან? გამონაყარით და ცხელებით მიმდინარე ნებისმიერი დაავადების შემთხვევაში, ნებისმიერი გამოვლენის შემთხვევაში, აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს, დაესვეს ზუსტი დიაგნოზი, რა სთან გვაქვს საქმე და მოხდეს იზოლირება. პირველი რაც უნდა გააკეთონ, მოხდეს იზოლირება, რომ გამონაყრით და ცხელებით მიმდინარე დაავადების შემთხვევაში ბავშვი თუ მოზარდი არ მოხდეს კოლექტივში. კი ბატონო, და თავშეყრის ადგილებსაც სხვა თავშეყრის ადგილებს. რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და
რათქმა უნდა წინასწარ ორგანიზმის გაკაჟება სრულფასოვანი კვება, ეს არის უპირველესად იმუნიტეტის ასამაღლებლად. კი ბატონო. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა იმუნიზაციის შესახებ მიიღო პასუხები თავენ კითხვებზე და ჩვენს კითხვებზე საინტერესო რჩევებით. მე დაგემშვიდობებით. მადლობას. მადლობა თქვენ, რომ მომეცა საშუალება კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენ საზოგადოებას ვაქცინაციის დიდ მნიშვნელობაზე და კიდევ ერთხელ მოუწოდო აქტიურად ჩაეფრენ ამ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაში. რაც აუცილებელი არის და ძალიან კარგია ის, ასე ვთქვათ, ის მომენტი, რომ სამცხე-ჯავახეთში არ ფიქსირდება და არ არის გავრცელებული ეს დაავადება. ნახვამდის, ქალ ბატონო, მადლობა გადაცემის შემოწმებისათვის. მე ჩემს მენელსა და მაყურებელსაც დავემშვიდობები. ჩვენ დღეს წითელა და წითელას იმუნიზაციაზე ვსაუბრობდით. მომავალ კვირას შევხვდებით უკვე ერთმანეთს ახალ თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის. ნახვამდის.